დღეიდან სტომატოლოგიურმა კლინიკებმა მუშაობა განაახლეს. რა გავლენა მოახდინა კორონავირუსმა სტომატოლოგიურ კლინიკებზე და რა პრობლემები შექმნა? რამდენად მზად შეხვდნენ ფოთელი სტომატოლოგები დაწესებულ რეგულაციებს და რამდენად აკმაყოფილებენ განდაცვის სამინისტროს მიერ დაწესებულ მოთხოვნებს? ამ საკითხით ჩვენი გადამღები ჯგუფი დაინტერესდა. განათლება მუშაობის მოახდინა დღეს 22 მაისს. Ახლა ველოდებოდი კიდევ უფრო ადრე შემოწვევას, რომ უფრო ადრე მომეხდინა განახლება, ჩაურიცხვი დაბრუნება, სამუშაო პროცესში მომენატრა და გარკვეული პრობლემების გამო ალბათ, რომ ბევრი კლინიკა ალბათ არეგისტრირებული და ვერ მოახერხეს მონიტორინგის ჯგუფმა დროულად ჩემამდე მოსვლა, გამოახლეთ დღეიდან. გავლენა მოახდინა, რა თქმა უნდა, ყველანაირი თვალსაზრისით ფასები პირველ რიგში, მაგრამ ეს ფასები მინდა რომ ვუთხრა ყველას, პაციენტს, ყველა მოსახლეს, ფოთელებს, რომ იქნება დროებითი. სამდე ეს კორონავირუსი უფრო ცოტა დალაქტება სიტუაცია და ეს საგანგებო მდგომარეობა არ მოიხსნება, მანამდე ეს ფასები იქნება ცოტათი ძველი დიდ დარაფერით, მაგრამ მაინც ოდნავ გაძვირებას ველოდებით. მოთხოვნები ჩვენს მიმართ ჯანდაცვის სამინისტროს კაცს, რა თქმა უნდა, დაყენებული და წაყენებული ეს პირბადეებს, როცა ჩვეულებრივ რეჟიმში ვხმარობდით, ჩვეულებრივ ქირურგიულ პირბადეს, ეხა უნდა გადავიდეთ ისეთ პირბადეებს, რომ მაღალი დაცვის უნარი გააჩნიათ ამ პირბადეებს. ეს არის N95 რესპირატორები, ეგრეთ წოდებული, და კიდე არის იმის ანალოგი, ნუ ჩინური წარმოების KN95, ეს ორივე ერთ და იგივე რესპირატორია, ორივე ერთ და იგივე ფუნქციას ასრულებს და ეს კაცად გაწერილია რეგლამენტში, რომ ეს პირბადეები უნდა მოიხმაროთ. და რა თქმა უნდა, მარაგიც გუშინდელმა მონიტორინგმა შეამოწმა თითქმის ყველაფერი, რაც კი ჰქონდათ კაცსაც რეგლამენტით მიხედვით გაწერილი, რომ უნდა შემოწმოთ თითოეულ კლინიკა ყველანაირი საფეხურები უნდა გაიაროს, ყველაფერი დავაკმაყოფილეთ, ყველაფერი შეამოწმოს ზედმიწევნით. იცავს თუ არა კლინიკა, იცავს თუ არა ექიმი, აქ უნარი იმისო განაახლოს მუშაობა, აქ უნარი იმისო მიიღოს პაციენტები უსაფრთხოდ ყველაფერი და დადებითი შეფასების შემდეგ შეგვიძლია უკვე ნამოახლოთ მუშაობა და ჩაუდგებით ჩვეულ რიტმს. თერმოსკრინინგი უნდა ჩაუტაროთ ყველა პაციენტს, ყველა თანხლე პირს, ვინც მოყვება პაციენტს, დისტანცია უნდა დავიცვათ და შეზღუდული გვექნება დრო პაციენტთან მუშაობის. თუ რაღაც არ გავრცელდეს ეს უფრო ჩვენ არ გვაქვთ მიზეზი რაიმე სერიოზული ეპიდაფეთქების. ასევე უახლოეს დღეებში მუშაობის განახლებას აპირებენ კლინიკა Smile Plus-შიც, რომლის წარმომადგენლის განცხადებით ისინი ტექნიკურად მზად არიან, შესაბამისი დოკუმენტაციაც გაგზავნილი აქვთ და ნებართვას ორშაბათისთვის ელოდებიან. თავრობის დადგენილების თანახმად, დაწესებული რეგულაციების მიხედვით შევიძინეთ თერმომეტრი, დეზობარიერი, ხსნარები და თავისთავად ვიწყებთ ორშაბათიდან განვაახლებთ მუშაობას. შეგახსენებთ, საქართველოს მთავრობის ანტიკრიზისული ეკონომიკური გეგმის მიხედვით, რომელიც ეკონომიკური საქმიანობის შეზღუდვების ეტაპობრივ მოხსნას ითვალისწინებს, სტომატოლოგიური კლინიკებისთვის დაწესებული აგრძელვების მოხსნა მეოთხე ეტაპზე განხორციელდა.